ორი დღეა დასავლეთ საქართველოს თითქმის მთელ ტერიტორიაზე უამინდობაა. უხმანალექმა და გადაუღებელმა თოვლმა ქალაქებსა და სოფლებში გარკვეული სახის პრობლემები შექმნა. ჭიათურაში ქალაქის ტერიტორიაზე საზოგადოებრივი ტრანსპორტი შეუფერხებლად მუშაობს, თუმცა ნალექის გამო ფეხით მოსიარულეებს დისკომფორტი ექმნებათ. რაც შეეხება სოფლებს, მაღალი გამავლობის ავტომობილები გზებზე თავისუფლად გადაადგილდებიან, ხოლო საზოგადოებრივი ტრანსპორტი სპეციალური ჯაჭვების საშუალებით მოძრაობს. გზებზე პერმანენტულად იყრება ქვიშა და ქვამარილი. დღეს ჭიათურის მუნიციპალიტეტის მერი რამდენიმე სოფელში იმყოფებოდა და იქ არსებულ მდგომარეობას ადგილზე გაეცნო. მერის თქმით, პრობლემურ გზებზე ტექნიკა მუდმივ რეჟიმში მუშაობს და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ მოსახლეობას გადაადგილების პრობლემა არ შეექმნას. როგორც გაირკვა, ელექტროენერგიის გათიშვას დიდ თოვლობის გამო მოტეხილი მწვანე ნარგავების, მაღალი ძაბვის ელექტროსადენ მავთულებზე დაცემა იწვევს. აღსანიშნავია, რომ ჭიათურის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე უამინდობის გამო სასწავლო პროცესი არც ერთ სასწავლო დაწესებულებაში არ შეწყვეტილა. ორხიდიანები და მაღალი გამავლობის მანქანები ყველაფერი დადის. შუხელი იყო თოლა და თავისავაცობია აგატოვლო. გამდილის უკვე 7 საათთან გზები თოვლება. ბატონო იოსებ, საზოგადოებრივ ტრანსპორტზე რას გვეტყვით? მოსახლეობა რით იმგზავრობს ახლა? მარშრუტები, დაწესებული მარშრუტები არის და დადიან ახლა ხელი. მუშების ავტობუსები დადიან, მარშრუტები მუშები დადიან. მაღალი გამავლობის მანქანები პრობლემას მოძრაობს, სამარშრუტო ტაქსისაც შეეხება დაწესებულები მოძრაობა. განიხილების მიმართულებით მაღალი გამავლობის მანქანები სამხედრიანი თუ რაიმე პრობლემა შეიქმნება, დავეხმარებით. პრობლემა არის არაფერი. ბატონო არჩილ, ის ხომ არ გაქვთ რაიმე ისეთი პრობლემა, ან მძიმე ავადმყოფი ხარ იმყოფება ამჟამად სოფელში? ამიტომზე არა, თორემ ზარცვას ყველანაირად ოპოზიციური მივეხმაროსების შემოჭრას. გეზონის ადმინისტრაციულ ერთეულში მაღალი გამავლობის მანქანისათვის არაფერი პრობლემა არ არის მოძრაობა. დაწესებული მარშრუტები მოძრაობს, სკოლის მარშრუტაც მოძრაობს მაგრამ. ანუ სწავლის პროცესი ჩვეულებრივ მიმდინარეობს. სწავლის პროცესი მიმდინარეობს. ბატონო დავით, მოსახლეობა საზოგადოებრივი ტრანსპორტი როგორ მოძრაობს? საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოძრაობს ორშაბათობით და პარასკევობით. ორშაბათ ტრანსპორტი ჩვეულებრივად მუშაობდა. ამაღამ არის გამიტარი მოსალოდნელი ძალიან დიდი ნალექი, ამიტომ დავით ყვადილაზე ვერ გეტყვით. დღესდღეობით მაღალი გამავლობის მანქანებისათვის არაფერი პრობლემა არ არის. ხავს ვიკავებთ ჯერჯერობით გზის გაწმენდისაგან ყვადილაზე არის ამინდები და დაიწყებს გზის გაწმენდის საჭიროების შემთხვევაში საგზაო სამსახურმა საგზაო დეპარტამენტმა მომაწოდა ქვამარილი და შესაბამისად სადაც საჭიროა იღრება საგზაოს მიერ შესაბამისი მასალა. დილა 7 საათზე გამოვედი მე სახლიდან. მაღაროზე ვმუშაობ. იარა ჩვენმა ავტობუსებმა, მაღაროს ავტობუსებმა და იყო გაწმენდილი გზა. დიდი 7 საათზე რა გითხათ ახლა შეფერხება აქ იქნება თავის თავაძა. მე ახლა თავისუფალი გექ ყველანაირად გზა. ყველგან შეგიძლია მეხვიდე. უხმანალექმა ძალიან ბევრი პრობლემები შექმნა ყველა სოფელში პრაქტიკულად. ამჟამად მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები, 10 ერთეული ტექნიკა არის მობილიზებული და ყველა მიმართულებით პრაქტიკულად ხორციელდება გაწმენდა, გვჭება მცირედი უბნები, სადაც პრაქტიკულად დღის ბოლომდე რაღაც ნაწილს დავასრულებთ, თორემ წინააღმდეგ შემთხვევაში პრობლემები შეიქმნება, მაგრამ სადაც პრობლემები არის უკვე არსებული პრობლემების მოხსნილი იქნება და ხვალ გავაგრძელებთ აღნიშნული მიმართულებით მუშაობას. ასევე პრობლემები შეიქმნა ელექტროენერგიის მიწოდების კუთხით რამოდენიმე სოფელში, ნაწილობრივ დასრულებულია უკვე და აღდგენილია, ნაწილობრივ მიმდინარეობს სამუშაოები. ჩვენ მობილიზებული ვართ მთელი ჩვენი ტექნიკები, ჩვენი სამსახურები მობილიზებულები არიან და ვიწყებთ ხვალდან უფრო ინტენსიურად დავიწყებთ გასვლა სოფლებში და სხვადასხვა მიმართულებით. მოკლედ საშიშროება იმის რომ გზები ჩაიკეტოს არ არსებობს ამ ეტაპზე. საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილემ ეკატერინე დგებუაძემ მედიის წარმომადგენლებისთვის ზოგადი განათლების სისტემური განვითარების ხედვის პრეზენტაცია გამართა. ეკატერინე დგებუაძის თქმით 2020-2021 სასწავლო წლიდან ახალი სკოლის მოდელი განხორციელების ახალ ეტაპზე გადადის, რომელიც 2024 წლისთვის საქართველოს მასშტაბით ყველა საჯარო სკოლას მოიცავს.
მინისტრის მოადგილემ განაცხადა, რომ ექსპერტების ჩართულობით მუდმივად ხდება დანერგვის პროცესის, მისი ძლიერი და სუსტი მხარეების გაანალიზება, პროექტის იმპლემენტაციისათვის საჭირო რესურსებისა და მეთოდოლოგიის დახვეწა. ახალი სკოლის მოდელის დანერგვა 2019 წელს 165 სკოლაში დაიწყო და მასში ჩართულია 3400 მოსწავლე და 3096 პედაგოგი. 2020 სასწავლო წლიდან პროექტი 300-მდე სკოლას მოიცავს და მასში ჩაერთვება 96000 მოსწავლე და 8000 მასწავლებელი. იმისთვის, რომ ახალი სკოლის მოდელის დანერგვა მთელი საქართველოს მასშტაბით ეფექტურად განხორციელდეს, დაგეგმილია პროცესის დეცენტრალიზება რესურს-ცენტრების ჩართულობით. კერძოდ, შეიქმნება ექსპერტების ჯგუფები რეგიონების მიხედვით. 14 საგნობრივი ექსპერტისგან შემდგარი 23 სამუშაო ჯგუფი რესურს-ცენტრების ბაზაზე იმუშავებს და მასში, გარდა საგნობრივი ექსპერტებისა დაწყებითი საფეხურის, ინკლუზიური განათლებისა და სკოლამდელი აღზრდის სპეციალისტებიც შევლენ. ექსპერტების შერჩევა კონკურსის წესით, გასაუბრებისა და პრაქტიკული გამოცდის ეტაპების გავლის საფუძველზე მოხდება. მოსწავლეზე ორიენტირებული ახალი სკოლის მოდელის იმპლემენტაცია არის ცოცხალი პროცესი, რომელშიც მონაწილეობას იღებენ ბავშვები, პედაგოგები, სკოლის ადმინისტრაცია, მშობლები და დარგის ექსპერტები. სკოლაში მოსწავლემ უნდა მიიღოს ფუნდამენტური ცოდნა, მან იმდენად სიღრმისეულად და არსობრივად უნდა გაითავისოს სასწავლო მასალა, რომ მისი კრიტიკულად გაანალიზება, შემოქმედებითად გააზრება და სხვადასხვა ცხოვრებისეულ სიტუაციებთან დაკავშირება შეძლოს. განათლების კომპლექსური რეფორმის ფარგლებში პროფესიული განათლების სისტემაში ავტორიზაციის ახალი სტანდარტები დამტკიცდა. განათლების სამინისტროს განცხადებით, ახალი სტანდარტების დანერგვა პროფესიული განათლების სისტემას ევროპულ სივრცესთან კიდევ უფრო დააახლოვებს. გატარებული ცვლილებებით პროფესიულ კოლეჯებს უკვე აქვს შესაძლებლობა მიმართონ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრს, საშუალო პროფესიული პროგრამის ავტორიზაციისთვის და საბაზო განათლების მქონე სტუდენტებს პროფესიის შესწავლასთან ერთად სრული განათლებაც მიაწოდონ. გატარებული ცვლილებებით პროფესიულ კოლეჯებს უკვე აქვს შესაძლებლობა მიმართონ განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრს, საშუალო პროფესიული პროგრამების ავტორიზაციისთვის და საბაზო განათლების მქონე სტუდენტებს პროფესიის შესწავლასთან ერთად სრული ზოგადი განათლებაც მისცენ. პროფესიული განათლების ნაწილში მთლიანად გადამუშავდა ავტორიზაციის დებულება და დაინერგა ახალი სტანდარტები. პროფესიული განათლების ნაწილში მთლიანად გადამუშავდა ავტორიზაციის დებულება და დაინერგა ახალი სტანდარტები. დაწესებულების ადამიანურ და მატერიალურ რესურსთან ერთად ახალი რეგულაციით შეფასდება კოლეჯის სტრატეგიული ხედვა, სტუდენტური სერვისები, საინფორმაციო და ფინანსური რესურსები და მეტი აქცენტი გაკეთდება პროგრამის ხარისხზე. ცვლილებები წელიწადნახევრის განმავლობაში მზადდებოდა და მასში ყველა დაინტერესებული მხარე, მათ შორის კოლეჯები, ავტორიზაციის საბჭოები, ექსპერტთა კორპუსი, არასამთავრობო ორგანიზაციები, დონორი ორგანიზაციები და საერთაშორისო ექსპერტები მონაწილეობდნენ. სულ მალე საქართველოში კინოსაგანმანათლებლო ონლაინ აპლიკაცია იარსებებს, რომელიც ევროკავშირის პროგრამის შემოქმედებითი ევროპის მხარდაჭერით შეიქმნა. საქართველოს გარდა პროექტში კინოს კუთხე ჩართული არიან იტალია, დიდი ბრიტანეთი, ჩრდილოეთ ირლანდია, სერბეთი და სლოვენია. კინოსაგანმანათლებლო ონლაინ პლატფორმა შედგება რამდენიმე აპლიკაციისგან. იგი მომხმარებელს გააცნობს კადრის, მონტაჟის, ხმისა და გამოსახულების შექმნის პროცესს, ამბის თხრობის თავისებურებებს და შესთავაზებს კინოტერმინების ლექსიკონს. პირველ ეტაპზე ონლაინ რესურსებზე წვდომა იმ კინომისიონერებს ექნებათ, რომლებიც მუშაობენ პროექტზე კინოსკოლაში, რაც მოზარდებში კინოგანათლების ხარისხის ამაღლებას შეუწყობს ხელს. 2019 წლიდან კინოსკოლაში უკვე მეორედ შეუერთდა შემოქმედებითი ევროპის მიერ დაფინანსებულ პროექტს. შედეგად, საერთაშორისო ექსპერტების მიერ შექმნილი კინოებისა და კინოწარმოების შემსწავლელი საგანმანათლებლო რესურსი ითარგმნა ქართულ ენაზე. მისი გამოყენება პრაქტიკაში შესაძლებელი 2020 წლიდან იქნება. პროექტის პრეზენტაცია 21 თებერვალს გაიმართება. ველური ბუნების ეროვნულმა სააგენტომ პოპულაციის აღდგენის მიზნით წითელი ნუსხის სახეობა ნაკადულის 700-მდე კალმახი მდინარე ხრამში, დამბაშის კანიონის ხეობაში გაუშვა. დაცული ტერიტორიების სააგენტომ გაშვებული თევზების მეთვალყურეობისთვის ფოტო-ვიდეო ხაფანგები დაამონტაჟა. 2016 წლის სექტემბრიდან გარემოს დაცვითი და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ველური ბუნების ეროვნული სააგენტო ახალ პროექტს ახორციელებს, რომელიც საქართველოს წითელი ნუსხის სახეობის ნაკადულის კალმახის გამრავლებას ითვალისწინებს. ამ მომენტისთვის ნაკადულის კალმახის 100.000-მდე ლავრაა მიღებული. სააგენტოს გეგმა წელიწადში 9 მილიონი ლიფსიტის წარმოება და მდინარეების გათევზიანებაა. ნაკადულის, ანუ მდინარის კალმახი 2006 წელს წითელ ნუსხაში მოხვდა. მას მოწყვლადის კატეგორია აქვს მინიჭებული.
ეგვიპტის ჩრდილოეთ ნაწილში დიკალჰიის პროვინციაში ეგვიპტელმა არქეოლოგებმა გათხრების დროს 80 საფლავი აღმოაჩინეს. ამის შესახებ ქვეყნის ძეგლთა დაცვის სამინისტროს პრესამსახური იუწყება. გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით აღმოჩენა ძველი წელთაღრიცხვით მე-4000 წლეულის პირველ ნახევარს ეკუთვნის. საფლავები ქვედა ეგვიპტის ცივილიზაციას ეკუთვნის. ეს არის ქვეში ნაკვეთი ოვალური ორმოები, თიხის კუბოებით, რომლებშიც აგრეთვე განთავსებულია დასაკრძალი აქსესუარები. არქეოლოგებს მიაჩნიათ, რომ უახლოეს მომავალში აღმოაჩენენ კიდევ ახალ საფლავებს და უძველესი ცივილიზაციის ნაკვალევს. 2018 წლის შემოდგომაზე ინგლისელმა და ბულგარელმა არქეოლოგებმა შავი ზღვის ფსკერზე აღმოაჩინეს თითქმის დაუზიანებელი ანტიკური სავაჭრო გემი. აღნიშნული აღმოჩენა ბულგარეთის სანაპიროებზე მოხდა. გემი 23 მეტრის სიღრმეზე იყო, ქალაქ ბურგასიდან 80 კილომეტრის მოშორებით. მეცნიერებმა მას ისტორიაში უძველესი დაუზიანებელი ჩაძირული გემი უწოდეს. არქეოლოგებს მიაჩნიათ, რომ გემი შესაძლოა ბერძნების საკუთრება იყო და ძველი წელთაღრიცხვით მე-5 საუკუნეს ეკუთვნოდეს. 12 თებერვლის ვაჭრობის შედეგად ლარი მცირედით გამყარდა. ეროვნული ბანკის მონაცემებით დღეს 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 86 თეთრი ღირდა. 1 ევროს ღირებულებამ კი 3 ლარი და 13 თეთრი შეადგინა. გაგაცნობთ 14 თებერვლის ამინდის პროგნოზს. ხვალ აღმოსავლეთ საქართველოში თოვლია მოსალოდნელი. ჰაერის ტემპერატურა ღამით -4 გრადუსია ნავარაუდევი, დღე კი ტემპერატურა +9 გრადუსამდე მოიმატებს. დასავლეთ საქართველოში ღამით თოვლ-ჭყავთ, დღისით კი წვიმას ელოდებიან სინოპტიკოსები. ჰაერის ტემპერატურა ღამით -1, ხოლო დღისით +9 გრადუსი დაფიქსირდება.